ეს კი გურიანიუსსა და არასამთავრობო ორგანიზაცია პოსტალიუმის ერთობლივი გადაცემა არჩევანი მე. საარჩევნო კამპანია უკვე დაიწყო. პოლიტიკურ პარტიებს ჯერ არც საარჩევნო სიები გამოუქვეყნებიათ, არც მაჟორიტარები და უსახელებიათ, თუმცა პარტიების უმრავლესობამ საარჩევნო შტაბები დააკომპლექტა. მაგრამ არიან პარტიები, რომლებსაც ჯერ არც ოფისები გაუხსნიათ და არც წარმომადგენლები დაუნიშნავთ. მათ შორისაა ეროვნული ფორუმი, რომელიც ქართულად თემას ცოტა ხნის წინ გამოაყო და როგორც პარტიის ლიდერები აცხადებენ საპარლამენტო არჩევნებში დამოუკიდებლად ცდიან ბედს. და საპირეს პარტია ჩოხატაუში, რომლის წარმომადგენლები დღეს მნიშვნელოვან თანამდებობებს იკავებენ, როგორია ფავრუველი ქალბატონების გეგმები არჩევნებამდე სამი თვით ადრე. ამ და სხვა მნიშვნელოვან თემებზე გადაცემის სტუმრებთან ერთად ვისაუბრებ დაგვაოდეთ. გურიანიუსის სტუდიიდან ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დეპუტატებთან მარინე ბერაძესთან და ფეთევან სიხარულიძესთან ერთად რეკლამის შემდეგ დავუბრუნდებით. სუნთქებ წიგნიერი ჟანგბადი ივლიტას ბიბლიოთეკა. ჩვენ ისევ ეთერში ვარ, ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დეპუტატები, ეროვნული ფორუმის წარმომადგენლები, ქალბატონები მარინა ბერაძე და ქალბატონი ქეთევან სიხარულიძე. დიდი მადლობა ქალბატონებმა სტუდიაში სტუმრობისთვის. საარჩევნო კამპანია დაიწყეთ, ერთი თვეა უკვე. თქვენ წარმოადგენთ პარტიას, რომელიც ოფიციალურად არის ოპოზიციაში, თუმცა ჩოხატაურში განსხვავებული რეალობაა. კამპანია მაგრამ თქვენ დაიწყეთ, იმიტომ რომ თქვენ ხართ თანამდებობის პირი, კომისიის თავმჯდომარე და ოპოზიციონერი. როგორია თქვენი ხედვა ამ ყველაფერთან დაკავშირებით? აპირებთ დარჩეთ ესე ოპოზიციონერად თანამდებობაზე, თუ აპირებთ ჩაერთოთ საარჩევნო კამპანიაში და დადგმა ქართულოცნებას გაემიჩნოთ? მოგესალმებით ქალბატონო ნატო, მიესალმებით ჩვენს მაყურებელს. უპირველეს ყოვლისა მინდა დავაფიქსირო პოზიცია, რომ მიუხედავად იმისა, ნუ სადგას ეროვნული ფორუმი დღეს რა პოზიციაზეც არის, რეალობა ის არის, რომ მე ვინარჩუნებ თანამდებობას და წარმოადგენ ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის საკრებულოში კომისიის თავმჯდომარეს. მიუხედავად იმისა, რომ ეროვნულმა ფორუმმა დატოვა კოალიცია და გადავიდა ოპოზიციურ რეჟიმში და დაწყებულია ფაქტობრივად წინა საარჩევნო კამპანიაც და ეროვნული ფორუმი დამოუკიდებლად ეცდება წარმატების მიღწევას ოქტომბრის არჩევნებში. ლიდერები საკმაოდ მაღალ განცხადებებს აკეთებენ, მაგრამ მიუხედავად ამისა, სავარაუდოდ იქედან გამომდინარე, რომ კოალიციის ყველა ვალდებულება აღებული აქვს ეროვნულ ფორუმს და არ გაურბის იმ პასუხისმგებლობას, რომელიც კოალიციის რეჟიმში აიღეს მათ, შესაბამისად არ არის მკაცრი მითითება პირიქით და დესტაბილიზაციას ყველანაირად ერიდება. გასაგებია, თუმცა ამას არ უგულისხმობ საუბარი საარჩევნო კამპანიაზე. თქვენ ალბათ ფორუმზე ყოლება მაჟორიტარი კანდიდატი, მოგიწევთ წინა საარჩევნო შეხვედრებს. მოგახსენებთ აი ინფორმაცია, რაზეც გაგვაჩნია, ეს არის, რომ ჩვენს მაჟორიტარულ ოლქში ეროვნულ ფორუმს კანდიდატი არ იყოლება, კენჭს არ იყრის. ეს ინფორმაცია გვაქვს, შეგვიძლია გავაშორდეთ. და როგორც ვთქვი, თქვენი პოზიციიდან გამომდინარე, ქართულოცნებას აქტიურად მიიხმართ? ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ეროვნული ფორუმი დაიწყე პიკით, არის პირველი პარტია ჩემთვის, რომელშიც გავწევრიანდი და დაიწყე ჩემი პოლიტიკური ნაბიჯები, პირველი ნაბიჯები გადავდგი. ძალიან კარგად და წარმატებულად მიმდინარეობს დღემდე მუშაობა. ვფიქრობ, რომ ასე გაგრძელდება. მთავარი ჩემთვის მთავარი პრინციპი, მიუხედავად იმისა, რომ ვარ პოლიტიკოსი და პოლიტიკის შეიძლება ბევრი განათამაშება მოხდეს ან რამე შეიცვალოს, პირველი ჩემთვის არის მაინც პროფესიონალიზმი.
აი ჩემთვის, იმიტომ რომ როგორც სამანდატო საპროცედურო საქმეთა და ეთიკის კომისიის თავმჯდომარე, ჩემი მუშაობა მაინც პირველ რიგში ხორციელდება სამართლებრივი კუთხით და ვფიქრობ წარმატებულად და შემდეგ როგორც მაჟორიტარი, ანუ ჩემი სოფლის ჯვარცმის მაჟორიტარული ორქის არჩეული დეპუტატია. სანამ ქაუტონ ქეთევანს გკითხავ, მანამდე აუცილებლად დაზუსტება მინდა გთხოვოთ, რატომ არ ეყოლება ეროვნულ ფორუმს წარმომადგენელ კანდიდატი ოლქში, რომელიც საკმაოდ დიდი ოლქი ჩოხატაურ და ლანჩხუთი და ზურგეთის ნაწილი საკმაოდ დიდი ოლქი გახდა, წარმომადგენელი იმიტომ ხომ არა, რომ აქ რაღაც გარიგებას აქვს. არა, არა, არა. გამოურიცხავ ასეთ გარიგებას, იმიტომ რომ კანდიდატი თუ დასახელდება, აუცილებლად უნდა იყოს ძლიერი, რომელსაც რაღაც შანსი გამარჯვების ეკნება. შესაძლებელია, მე არ ვარყოფ, რომ არ იყოს კანდიდატი უბრალოდ ამ ეტაპზე, არის ეს ინფორმაცია. იმიტომ რომ ეროვნული ფორუმის რამდენიმე წევრმა გააჟღერა, ეროვნული ფორუმის რამდენიმე წევრმა უკვე გააჟღერა, სად იყრის კეჩს. მაგრამ ჩვენთან მსგავსი ინფორმაცია ჯერ არ არსებობს. მაგრამ ვერაფერს ვერ დავადასტურებ. ლაჩუთში არც ყავს წარმომადგენლის ამ ფრაქციაც არ არის, სხვადასხვა აღნიშნაც მინდა მაგისი, რომ აი ეროვნული ფორუმის ფრაქცია საკრებულოებში ძალიან წირეთ არის წარმოდგენილი, ანუ არის ერთეულები ფრაქციის წევრები, მაგრამ ფრაქცია როგორც ასეთი არის ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში, თბილისის საკრებულოში და თვარცხების სულ ორ საკრებულოში არის წარმოდგენილი. გასაგებია, თუმცა როგორც ვაწყობთ, ჩოხატაურში ეროვნული ფორუმის წარმომადგენლები არ ოპოზიციონირებენ. ვერ ვიცით ოპოზიციონერებით. ოპოზიციონერობისთვის ქაუტონო ქეთევანი თქვენ თან ახდება, თქვენ ხართ ფრაქციის თავმჯდომარე საკრებულოში, რომელსაც დღესაც ჰქვია ეროვნული ფორუმის ქართული ოცნება, განსხვავებით ყველა თითქმის იმ ფრაქციიდან, რომელიც იყო კოალიციაში შემავალი პარტიის. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო. მე მინდა ვთქვა, რომ ახლა ხან დაიწყო უკვე ეს პროცედურები ჩვენთან საკრებულოში, უკვე რესპუბლიკელებმა ეს შეიცვალეს, აღარ არიან ქართული ოცნება რესპუბლიკელები, ჩვენც ამ პროცესში ვართ და ჩვენც არ ვქნებით. ეს პარტიზანები ჩოხატაურს ყოველთვის იყვნენ ოპონირების აქტიურ რეჟიმში, ამასაც განსხვავებით ეროვნული ფორუმის. არა, რატომ გააჩნია როდის ახლა ეროვნული ფორუმიც იყო აქტიურ ოპოზიციურ რეჟიმში წინა ხელისუფლების დროს, მაგრამ შემდეგ ამ ხელისუფლების პერიოდში და ბოლო პერიოდში მას შემდეგ რაც გაცხადდა, რომ ისინი კოალიციას გამოდიან. ანუ ალბათ. რაც შეეხება იმას, ჩვენ როგორ, აი მე მაგალითად მართალი გითხრათ, ჩემს ამომრჩევოს ამ წუთში არა ინტერესებს მე ოპოზიციონერი ვარ საკრებულოში თუ უფრო ის შეიძლება ის უფრო აინტერესებდეს, იმიტომაც დამეჭირა მაშინ მხარი, რომ მე წარმოვადგენდი ამ ხელისუფლებას. მე ხა მე მგონი სწორად ვამბობ და ეხლა მე რო ვთქვა რომ მე ოპოზიციონერი ვარ მართალია ჩემი პარტია ესე და ჩვენც მეც წარმოვადგენ ქართულ ხარს შესაძლოა ხარი არ დაგიჭირო? არა, არა, ხარს როგორ არ დამიჭერენ, ისინი მე დამიჭერენ ხარს მე პიროვნებას, იმიტომ რომ მე ვწtildeობ რომ ყოველთვის ვიყო მათ გვერდით და ყველა ჩემი საქმიანობა ამისკენ ამთი ვარ დაკავებული, რომ სულ ვიყო მათ გვერდით, ვაკეთო მათთვის. ვწtildeობ რომ პარტიის წინაშე აღებული ვალდებულებები შეასრულოთ. დიახ, რა თქმა უნდა. თუ ასეა, რას იზამთ არჩევნები? აი თუ გაქვთ ამ პლანზე საუბარი თუნდაც ადგილობრივ ორგანიზაციაში, რას აპირებთ არჩევნებზე, რომელ კანდიდატს დაუჭერთ ხართ, რომელი პარტიის წარმომადგენელი? ოპოზიციის, ნუ როგორც წესი ეს ხდება ხოლმე პოლიტიკაში, ოპოზიციის წარმომადგენელი ოპოზიციის წარმომადგენლის უჭერს იმ შემთხვევაში მხარს, თუ კი მას არ ყავს კანდიდატი წარმომადგენელი. ამ შემთხვევაში თქვენი პოზიციიდან გამომდინარე, ჩდება შთაბეჭდილება, თქვენ დაუჭერთ სახელმწიფო კანდიდატს მხარს და მათ სასარგებლოდ იმუშავებთ. ო, ეხლა გასარკვევია, ეხლა ვინ იქნება ეს სახელმწიფო კანდიდატი? ჯერ ის, იმიტომ რომ ეს უბრალოდ თუ არ გვეყოლება ჩვენი კანდიდატი, როგორც ეხლა ქალბატონო მარინამ შეიძლება არ იყოს, ესე თქვა, მე არ ვიცი ამის შესახებ, ვერ ვიტყვი, ნამდვილად ასე თუ არა, თუ იქნება ჩვენი კანდიდატი, რა თქმა უნდა დაუჭერთ მას მხარს, მაგრამ თუ არ იქნება უკვე ჩვენ თავისუფალი ვიქნებით პარტიული ნიშნით და პიროვნულად იქნებ ვინმე, აი პიროვნულად ჩვენ მერე გავაკეთებთ ამ არჩევანს. ეს გადასაწყვეტია როგორც წესი, ეს ხო გასაგებია, მაგრამ ნუ ახლა პარტიის პოლიტიკა თუ მათ ექნებათ მეთქი სურვილი, რომ თუმცა თქვენ უნდა გადაწყვეტავთ წარმომადგენლები ბრძანდებით ამ პარტიის ადგილზე, ხმები რა თქმა უნდა, პარტია, რა თქმა უნდა, პარტია, პარტია იმუშავებს ამის ამორჩეულთა საფოლბუკის ციხეში და ეტყვის რითი რა, როგორც პარტიას მოგვეცით ეროვნულ ფორუმს, მაგრამ როგორც კანდიდატს, მაგალითად, თქვა თემუჭყვასაც, რომელიც დღეს ისე განიხილება ქართული ოცნების კანდიდატი.
Ხო, რა თქმა უნდა, ხა არა, რა თქმა უნდა, რა როგორ ვამბობთ, თუ არ გვეყოლება ჩვენ კანდიდატი, მე მაგალითად ჩვენი პარტია ხა ძალიან უხერხული სიტუაცია იქნება ამ შემთხვევაში, ხო? ჩვენ რა თქმა უნდა პარტიის ინტერესებისთვის ვიმუშაებთ, მაგრამ თუ პარტიას არ ეყოლება კანდიდატი, შემდეგ ჩვენ გავაკეთებთ იმ არჩევანს, რასაც პარტია განსაზღვრავს. მხოლოდ პარტიის დამოკიდებულება. Да, რა თქმა უნდა, პიროვნებით, რაღაც თქვა გავლენიანი. ახლა იცით რა, ეს უბრალოდ ადამიანური, ეს ახლა ძალიან ისეთი ის არის რომ გადაწყვეტილება უნდა მიიღოს შენ თვითონ. ძალიან მარტივად კი, ძალიან ოჯახის წევრი. საკმაოდ ახლო არის ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის გამგებელი, ქართული ოცნების თავმჯდომარე პარტიის ადგილობრივი ორგანიზაციის. საინტერესო, რა სიზამს პირდაპირ კითხავ ქეთევან სახელოზე, იქნება ოპოზიციაში და იქნება ოჯახის წევრის ოპონენტი არჩევნებზე და იმუშავს მის საწინააღმდეგო, რომ ის პარტიას ხმები ასე ვთქვა წაართვას, თუ მაინც ოჯახური. არა, იცით რა არის, ახლა პარტიის საწინააღმდეგოდ ვერ ვიმუშავებ ნამდვილად და მართალი გითხრა შეიძლება ვერც ახლა ისე ამ შემთხვევაში გამგებლის წინააღმდეგაც ვერ ვიმუშავებ. ვერ ვიმუშავებ გამგებლის წინა. ამასაც ვერ ვიტყვი ახლა, რომ ვიმუშავებ მეთქი. მთელი ცხოვრება მოვედი აქამდე ისე, როცა მთელი რაიონი მუშაობდა გამგებლის წინააღმდეგ, მაშინაც მე ვერ ერთი სიტყვითაც ვერ ვთქვი, რომ და ვერ დავდექი სხვა მხარეს. მე ყოველთვის და ჩემი ოჯახი ვიდექით მის მხარეს და ეხლა ძალიან ძნელია რომ ვთქვა, რომ აი გააჩნია რა მოხდება ამ შემთხვევაში, რა გადაწყვეტილებას მივიღებ. თუ დავდგები ამ არჩევანის წინაშე, ეს ჯერ არ ვიცი. როგორც ჩანს, არჩევანის წინაშე უკვე გახართ საკმაოდ რთულია. არჩევნების თემა ამით მინდა დავასრულო საარჩევნო პროცესი, უფრო სწორად, თუ არის თქვენი პარტიის ოფისი უკვე და თუ დაიწყეთ, ჩვენ ვერ ნახეთ, გადავამოწმეთ და აქტიური საარჩევნო კამპანია ეროვნულ ფორუმს ჩოხატაურში დაწყებული არ აქვს, მაგრამ უახლოეს დღეებში იმუშავებს ოფისი, საკრებულო წარმომადგენლობა და შესაბამისად ჩავერთვებით აქტიურ საარჩევნო რეჟიმში. ნახოთ რა იქნება, ძალიან საინტერესო მოვლენები განვითარდება, როგორც ვარტყობთ ამ კუთხით და ბევრი ეგრეთ წოდებული ოპოზიციონერი ჩვენ გვაქვს წინასწარი ინფორმაციები აღმოჩნდება ქართული ოცნების გვერდით, თუმცა ეს ძალიან მალე გაირკვევა, რომელსაც აუცილებლად გადაცემას გავაკეთებ. მე მინდა კითხოთ სხვა კუთხით. თქვენ ხართ ქალბატონები, რომლებიც არიან მაჟორიტარები. როგორც წესი ქალებს ნაკლებად უჭერენ მაინც სამწუხაროდ ეს ტრადიცია ისე გრძელდება, ძალიან ცივი ტრადიცია, რომ ქალებს ნაკლებად უჭერენ ხარს. თქვენთან დაკავშირებით რა ხდება? რამდენ რთულია ქალი პოლიტიკოსი, ქალი მაჟორიტარი და კომისიის თავმჯდომარე ქალბატონმა? ბუნებრივია, რომ ბევრი სამუშაო გაქვს, თუმცა შორის არც თუ ისე ცოტა უკმაყოფილო ამომცენტრ ხშირად თუ ვერ ახერხებთ როგორც ჩანს მათთან შეხვედრებს. დავიწყებ იმით, რომ ზოგადად ქალი პოლიტიკაში მიმაჩნია, რომ 99% წარმატებულია. იშვიათად და ისტორიულადაც ეს არის გამონაკლისები. მაგრამ ხშირად წარმატებული არ ვიცი, ეს სიბრალია მისი კარგი ინტუიციის თუ რაღაც სხვა თვისებების, რომელიც არ შეიძლება მამაკაც პოლიტიკოს გააჩნდეს და გააჩნდეს ქალ პოლიტიკოს. მე ზოგადად მხარს ვუჭერ და მომწონს მიმართულება, რომელიც აღებულია საქართველოსი ამ ეტაპისთვის, ამ ქოტირებას გულისხმობ. იმიტომ რომ ვთვლი, რომ აქტიური ქალები ჩვენ საზოგადოებრივ ცხოვრებას ზოგადად გააქტიურებს და გონია, მიმაჩნია, რომ მეტი პროგრესი და მეტი წინსვლა იქნება ქალების მეტი ჩართულობით. რა შეეხება ჩემთვის რამდენად რთულია, დავიწყებ იმით, რომ პოლიტიკაში პირველი ნაბიჯებია, როგორც წეღან მოგახსენეთ და აქედან გამომდინარე პირველი სირთული აქედან იწყება. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრ საჯარო სამსახურში მუშაობის გამოცდილება მაქვს, ბოლო საიდანაც მე პოლიტიკაში მოვედი, ეს არის ჩემი როგორც იურისტის საქმიანობა. ვიყავი ადვოკატი დაახლოებით 6 წლის მანძილზე და აქტიური ურთიერთობა მქონდა ბევრად უფრო აქტიური ვიდრენების მიერ საჯარო სამსახურში მოქალაქეებთან, ვით უფრო გაჭირებულ მოქალაქესთან, არა აქვს აქ მნიშვნელობა ის სისხლის ამართლებრივი კუთხით მომართავდა დაცვისთვის, სამოქალაქო თუ ასე შემდეგ და ამან გამიადვილა ცოტათი როგორც ახალ მისულს პოლიტიკაში ურთიერთობა ადამიანებთან. რა უნდა გაწყვეტილოთ პოლიტიკაში მოსვლა? ძალიან საკმაოდ წარმატებული. მეც ვთვლი, რომ წარმატებული ფაქტიურად შემეძლო ხმამაღლად მითქვა, რომ წარმატებული ადვოკატი, ახლა საქართველოს მასშტაბით არ მაქვს პრეტენზია, მაგრამ გურიის მასშტაბით, ანუ საქმეების რაოდენობიდან გამომდინარე
ვამბობ, რაც მქონდა წარმოებაში, საკმაოდ წარმატებულად მუშაობდი. ზოგადად მიყვარს სიახლეები, ანუ რომ გადავხედე ჩემს ბიოგრაფიას, არასოდეს არ ვდგავარ და არ ვტკეპნი ერთ ადგილს. ანუ იგივე ვარ სამართალმცოდნე, გამოცდილება მაქვს სამოქალაქო რეესტრის მიმართულებით, საჯარო რეესტრის მიმართულებით, სასამართლოს მიმართულებით, ადვოკატურს და ასე შემდეგ. ანუ სიახლე ჩემთვის ცხოვრებაში რაღაცა ახალი წარმატების დასაწყისია და აი მინდა რომ ეს ნაბიჯი არასდროს არ ვინანო და ჩემთვის პირველი ნაბიჯები პოლიტიკაში იყოს წარმატებული. უკვე არის. არ ვიცი, ერთი მხრივ დავა კონკრეტე უკმაყოფილო ამომრჩეველი აუცილებლად იქნება ქალბატონო ნატალია. აუცილებლად იქნება. ყველა ამომრჩეველი ვერანაირად კმაყოფილი ვერ იქნება, რაც არ უნდა მცირე ამომრჩეველი. მოსაკმეთ ბევრი ყავთ ამ მრჩეველი და რაც ამბობთ 58 ამორჩეველია საკმაოდ ბევრია. და ყველა კმაყოფილი დარწმუნებული ვარ რომ ვერ იქნება, მაგრამ მიუხედავად ამისა თამამად შემიძლია ვთქვა რომ არ არის დღე მუნიციპალიტეტ საკრებულოში ჩემს კაბინეტში რომ წარმომადგენელი სოფელ ჯვარცხმიდან პრობლემით არ მოვიდეს ჩემთან, არ იყოს ამ პრობლემების განხილვა და შეძლების და გვარად ამ პრობლემების მოგვარების მცდელობა. ანუ ვერ მიდიხართ მაგ. იშვიათად მიწევს შეხვედრა ადგილზე გასვლა. ვერ უარყოფ ამას, იმიტომ რომ ეს ფაქტია და გულის თქმა ნამდვილად არ შემიძლია და მეორე მიზეზიც ვფიქრობ, რაც შეიძლება იყოს ამისი, რასაც თქვენ მეუბნებით, ეხლა ის არის რომ რადგან ჩემი კომისიის სპეციფიკაცია ისეთია, ძალიან დატვირთულია სამართლებრივი კუთხით სამუშაოთ, აი რაც თავარი ფუნქცია არის წარმომადგენლობითი ორგანოსი კანონშემოქმედება, შესაძლოა აი ამასაც დავაბრალო, ეს გამართლება კი არ არის, თავს კი არ ვიმართლებ ამითი, მაგრამ ნაწილობრივ მე თვითონაც ვხვდები, რომ შესაძლოა ამისი ბრალიც არის. თუმცა ერთ წარმატებად მინდა ჩავთვალო თქვა, რომ ქალბატონი ქეთევანი მძანდებოდა თუ არ ვხვდები საქართველოს საკრებულოთა კონგრესზე და იქ ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის საკრებულო დასახელდა, სულ თუ არ ვხვდები ხუთ მუნიციპალიტეტში, რომელიც საკმაოდ წარმატებულ და კარგ ნორმატიულ აქტებს გამოსცემს და ეს ჩემთვის როგორც იურისტისთვის ძალიან ბევრ ამას ნიშნავს. გასაგებია უნდა კითხოთ ახლა მაინც არჩევნების თემას ვერ გავაქცევით და ამ ამომრჩეველს, რომლებმაც საკმაოდ რთული არჩევანი გააკეთეს და მამაკაცის ნაცვლად ქალი აირჩიეს, ზოგი კმაყოფილია, ზოგი უკმაყოფილო, თქვენ რა სიტყვებს არჩევნოთ, ვის უნდა მისცენ ხმა პარტიას გულისხმობ ამ შემთხვევაში ეროვნულ ფორუმსა ქართულოცნებას? ამ შემთხვევაში პარტიის ინტერესებიდან გამომდინარე გამოვალ ნამდვილად. თქვენ აქტიურად იმუშავებთ იმისთვის, რომ ეროვნულმა ფორუმმა ხმები კარგი, დავუთვლით საარჩევნო ყუთებს და ნახოთ როგორი რეალობა თქვენ თან ახდება ქალბატონო ქეთევან. თქვენ რამდენ ხშირად ახერხებთ შეხვედრას მოსახლეობასთან? რაღაც კარგი აქტივობები გქონდათ, რომელიც ჩვენ გადაცემაში ხშირად შუქდება, თუმცა თქვენ გყავთ კმაყოფილო ამომრჩეველი და ხშირად საყვადურობენ თქვენ პოლიტიკოსებს, რომ ხშირად არ ხვდებიან, პრობლემებზე არ ესაუბრებიან და პრობლემების გადაჭრას ვერ ახერხებენ. ჩვენ გვესმის, რომ არის პრობლემები, რომელიცაც თქვენ ვერ გადაჭრიდა. თქვენი მოვალეობა არის საკრებულოში მიტანა ხალხის ხმის, თუმცა მოსახლეობა მაინც სხვა რამეს ითხოვს. გასაგებია, იცით რა მინდა გითხრათ, რამდენად უკმაყოფილო, ახლა უკმაყოფილო შეიძლება იყოს, ეს გასაკვირიც არ არის, მაგრამ მე ვერ ვიტყვი, რომ შეხვედრები არ მაქვს, ნამდვილად მაქვს, ახლა იმიტომ რომ მე უფრო მეტი დრო მაქვს ამისთვის, ვიდრე ქალბატონ მარინას და მე ძირითადად ამით ვარ დაკავებული. შეხვედრებით, მათი საქმების მოგვარებით, ესეთი რაღაცა პროექტების წამოწყებით, რომელიც მათთვის არის, თუნდაც ახლა ეს პროექტი, რომელიც მე ხალ ვაკეთებთ ახალგაზრდობასთან ერთად, ჩვენ გურის ტბას, ალბათ გეცოდინებათ, ეს ჩვენს ორ სოფელს შორის არის ძალიან ლამაზი ადგილი, მდინარე ტბას აკეთებს, სადაც ხიდი თუ ერთდება ერთმანეთს, ეს ორი სოფელი, ეს არის შეკრების ადგილი ზაფხულში, ძალიან კარგი, რომლის პროექტიც სპორტული მოედნებისთვის ვაკეთებთ აქ, ფრენბურთის, რაგბის, პატარა ფეხბურთის მოედანს, ასევე იქნება ესეთი დასასვენებელი სანაპირო, სადაც შეიძლება ეს მდინარეში საზაფხულოდ ეს ბავშვები არიან თუ უფროსები, მთელი ჩოხატაური ეგრეთ წოდებით თავს როგორც პოსტები ნახეთ ფეისბუქში, ეს იყო პლიაჟი ჩოხატაურში. ხო, там იქნება ასეთი ლამაზი ადგილი, ფაქტობრივად ის ლამაზი იყო საზოგადოებამ და ჩოხატაურში პლიაჟი ცოტა უცნაურად გამოსა, თუმცა როგორც სხვა რაღაცაზეა საუბარი და პლიაჟი სანაპირო არის ესეთი
იქნება ესეთი, სადაც ყოველთვის იყო სხვათაშორის გურვის თვა, ამისთვის განკუთვნილი, ამისთვის. Არა, ნუ პლეჟისთვის, იმისთვის, რომ ზაფხულში გასაგრილებლად მდინარეში და თავისი სანაპიროთი, რომ როგორც შეგვეძლება ისე კეთილ მოვაწყოთ ეს ადგილი. Და რაც შეეხება იმას, რომ რა თქმა უნდა, მისატანი ძალიან ბევრი არის დღეს, რაც ხდებოდა, თქვათ, ამ ხელისუფლების დროს, რაც გაკეთდა, ჩვენ ამაზე რა თქმა უნდა ვსაუბრობთ. თუნდაც ის, რომ ბავშვის დაბადებიდან, თქვათ ეს მომენტიც, ბავშვის დაბადებიდან დახმარების კუთხით, საბავშვო ბაღში მისი ყოფნის დროს არ იხდის არაფერს მშობელი. კი, როგორ არ იხდიდა? ნამდვილად არ იყო გადასახადი წინა ხელისუფლების დროს გააუქმდა. შემილა დაზუსტებით გითხრათ ეს მომენტზე. აი, ისიც რა. შემდეგ სკოლაში, შემდეგ ამდენი 21 ფაკულტეტი, სადაც შეუძლია უფასოდ ისწავლოს. სკოლაში ყოფნის დროს ფეხიც რო არ დაუსვლდეს, ისე რო ატაროს, თუნდაც ერთი ბავშვისთვის მთელი ეს ტრანსპორტი არის გამო. ეს ქართული ოცნების. ამაზე ვსაუბრობდით ჩვენ და ეს არის ის სიკეთეები, რომლებიც ამ წუთში სოფელში დედას და ოჯახებს აწუხებდათ და დღეს მოგვარებულია და თუნდაც ის იმ ჯანმრთელობის თუ ბავშვების თუ უფროსების და ზუსტად ამ ჯანმრთელობის მხრივ არის ის თხოვნები, რითაც ყველაზე მეტად ისინი არიან შეთანხმებული. ხელისუფლების პრობლემა არის ის, რომ ძალიან ხშირად საუბრობთ გასულ 9 წელზე, ის არ გაკეთდა ამ დროს, არ იყო ამ ხელისუფლების დროს რა გაკეთდა, ნაკლებად მიდის საზოგადოებამდე. როგორ ფიქრობთ, რა არის ამის მიზეზი, რატომ ვერ ახერხებთ თქვენს თუ ამ ეტოს მაინც ხელისუფლებას წარმოადგენთ, მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიციური პარტიის წევრები ხართ, რატომ ვერ ახერხებს ხელისუფლება, თუნდაც ადგილობრივი არის რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი გაკეთებული, რომ მიიტანოს საზოგადოებამდე და გააცნოს ამ ურჩევლს, რომლებიც ხშირად საყვედურობენ დაპირებების შეუსრულებლობაში. რა არის ამის მიზეზი თქვენი აზრით? მე მგონი ამაზე მუშაობა მიმდინარეობს, რომ ახლა კიდე უფრო მეტად, ალბათ ეს წინა საარჩევნო პერიოდი უფრო მეტად აქტიური იქნება ამ მხრივ და მე იმედი მაქვს, რომ ეს რაღაცა ნაკლი, რომელიც შეიძლება გვეთქვა, რომ აი გამოსწორდება ნამდვილად წინა საარჩევნო და ამისთვის დრო იქნება. მეტი საქმე გაკეთდეს ეს და პირარი. ხო, ისე რა თქმა უნდა, ძალიან ღრმა მდინარე არ ხმაურობს. მდინარე, რომელიც ღრმა არის, არ ხმაურობს. ისმეთ როგორ ჩანს, თქვენ უკვე ხართ ქართულ ოცნებაში და ოფიციალურად ხართ ეროვნულ ფორუმში, მაგრამ ამბობთ, რომ ქართული ოცნება ნუ საარჩევნოდ უფრო მეტს გააკეთებს და გააკეთებს. არა, ყველა პარტია გააკეთებს, რა თქმა უნდა, ყველა პარტია გააკეთებს წინა საარჩევნოდ, ამისთვის დრო აქვს ტელევიზიით, ამისთვის არის ხარჯი, ისა დაფინანსებული ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა, უფრო მეტად გამოიყენებს და ყველა პარტია მაინც არჩევნებს მეუბრუნდება უნდა კითხოთ. ეროვნული ფორუმის საარჩევნო პროგრამას იცნობთ? რა თქმა უნდა, მაგრამ ვერ უფრო კარგად არ არის. აი, დასწრდება ეროვნული ფორუმი ამურჩევას. ეს დაიდება, ეს ახლა ახალი ეს არის მზადების პროცესში არის და კონკრეტული მესიჯები უკვე გამოქვეყნდება. თქვენ თუ იცით. კონკრეტული მესიჯები არის ძირითადად იდეურად, ანუ ეროვნული ფორუმის იდეები თვითონ მის სახელიდანაც ჩანს, ეროვნული ინტერესების დაცვა. პროგრამაში შეიძლება მცირე დიდ განსხვავებას ვერ ვიტყვი, არის მცირე განსხვავება და უშუალოდ იგივე მოკუპირებული და ანექსირებული ტერიტორიებთან დაკავშირებით. ანუ არ დაყოფო რაღაც მნიშვნელოვან ფაქტებს ვიტყვი, ანუ მიმართულება ერთნაირია. მშვიდობიანი გზით, შეიძლება რაღაც დეტალებში იყოს სხვაობა. იგივე რუსეთთან მიმართებაში, იგივე საგარეო პოლიტიკაში და ასე შემდეგ. განსხვავება რა? განსხვავება როგორ არის? განსხვავება არის თუნდაც ელემენტარულს ვიტყვი, აი საარჩევნო კოდექსის გერმანული მოდელი და მოდელი, რომელიც ქართულ ოცნებას აქვს წარდგენილი. ამ შემთხვევაში ფორუმის პოზიცია ჩემთვის ცნობილია, რომ უჭერს გერმანულ მოდელს მხარს, იქ რაღაც ხმების დათვლის სისტემაში არის სხვაობა, როგორც ჩემთვის ცნობილი არის რაღაცა, არ ვერ ვიტყვი, რომ რადიკალურად საწინააღმდეგო, რადიკალურად საწინააღმდეგო რომ ყოფილიყო ეს იდეურად, ვერც იქნებოდა კოალიციაში ეროვნული ფორუმი. ანუ შედეგი არის ერთი, მე ესე მგონია, ეროვნული ფორუმისთვისაც, ქართული ოცნებისთვისაც და სავარაუდოდ კოალიციაში შემავალი ყველა ყოფილ პარტიაზე მაქვს საუბარი, ვინც კოალიციაში შედიოდა და შედეგი ყველასთვის არის ერთი: საქართველოს კეთილდღეობა, გაძლიერება, ტერიტორიების დაბრუნება და ასე შემდეგ. შესაძლებელია ოდნავ განსხვავებული გზებით იყოს მისასვლელი წარმატებამდე. თქვენ თავს როგორც ოპოზიციონერს,
Ну, оппозиционный партии წარმოადგენს და კონკრეტა ხო? Вер дала კონკრეტა, ვერაფერს ესე კონკრეტულად ვერ გეტყვით და არ მომწონს რაღაცა, არ ვიცი, არც მიფიქრია მაგ თემაზე ხა თქვენი ლიდერები ძალიან აკრიტიკებს ბიჯნა ივანიშვილს. ვის გულის ხმოთ ბატონ კახაბერ შარტავას თუ უბასანი და საკმაოდ მომაღალი განცხადებები, რომელზეც ივანიშვილი მერე თვითონვე იყო რაღაც განცხადებები, რომელსაც გავეცანიღა ბოლო განცხადებების განცხადების შემდეგ და თვითონ რაღაცაზე განმარტა, ну მე ვერ ვილაპარაკებ ბატონი გუბაზის ნაცვლად, მაგრამ თქვენ რა არ მოგწონთ? განმარტა, ვერ ვიტყვი კონკრეტულად ესევე, არც მიფიქრია ამ საკითხზე და კონკრეტულად რომ დავფიქრე შეიძლება კი არა და იქნება რაღაც ბევრი, რაც შეიძლება სხვანაირად მიმაჩნდეს, ფიქრობდე რომ სხვანაირად უფრო უკეთ მივიდეთ წარმატებამდე. მაგრამ კონკრეტულად ეხა რომელიმე ავიღო, ან ფაქტი, ან თუნდაც იგივე საარჩევნო სისტემას გულისხმობ, ნაკლი ამას ყველაფერს აქვს და ამას თვითონ ქართული ოცნებაც აღიარებს და უფრო მკვეთრად ოპოზიციურად განწყობილი პარტიები, მათ შორის ეროვნული ფორუმი. თქვენ გავაკეთეთ ან ქართული ოცნების ყველაფერი მოკლედ არა რატომ რა თქმა უნდა ეხა შენიშვნები ყველა ადამიანს ექნება ყველა პარტიის მიმართ და შეიძლება იყოს ამ პარტიის მიმართაც მაგალითად მე წინა შეხვედრაზე მახსოვს კარგად ვთქვი რომ შეიძლება და რაღაცა უკეთესი საგადრო პოლიტიკა ყოფილიყო შეიძლება და უკეთესად ყოფილიყო გაშუქებული ის ყველაფერი რაც კეთდებოდა და თქვათ რაც რა მიღწევებიც იყო გამგებელს უწოდებთ საგადრო პოლიტიკას გამგებელთან არ არის ამ შემთხვევაში პარტიაზე პარტიას ვამბობ სხვათა შორის ეს პოლიტიკა მე ამ შემთხვევაში საქართველოსე საუბრობდი და არა სხვათა შორის გამგებელს ნამდვილად ვერ უწუნებს საკადრო პოლიტიკას და მით უფრო კომისიას, რომელსაც ქაბატონი მარინა წარმოადგენს, ეს მათი გადასაწყვეტია კომისიის და მე მგონი ყველაზე კარგად და გამორჩეულად კი მით უფრო მე ვარ ლანჩხუთის კომისიის თავმჯდომარე და კომისიის თავმჯდომარე მეტი კომისიის წევრი, მაგრამ კონკურსო კომისიას, თუმცა ჩვენ საკადრო პოლიტიკაზე როცა ვსაუბრობთ, საკონკურსო თემა შეგვიძლია ნაკლებად გადავდოთ, იმიტომ რომ თანამდებობის პირებს აღნიშნავთ კონკურსის წესები და უშუალოდ ნამდვილი წვეთას მაგათაც სამსახურის უფროსი. ყველა სამსახურის უფროსი მოგწონთ? როგორც ოპოზიციონერი და კითხები. მაგრამ შეიძლება იყოს თანამდებობის პირები დღესთან ჯოხატავის მეცველის განმეორებაში, რომლებიც ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს, რომელსაც თქვენ აკრიტიკებთ, თუმცა ამბობთ, რომ მაშინ არაფერი კეთდებოდა. არა, მე არ ვამბობ, რომ არაფერი კეთდებოდა. ხო, ნუ რაღაცები არ კეთდებოდა, ეს როგორც წესი იყო ქართული ოცნების გაწყვეტილებული ყოფნა. ეს რაღაცა იყო, რაც ამბობს ნაციონალური მოძრაობის, ეს არ წყდებოდა ასეთ გამგეობაში. გამგეობის რამდენიმე სამსახურის წესი, ნუ ერთი მაგალითად იყო ნაციონალური მოძრაობის დროს დავასახელოთ შეგვიძლია გიორგაძე გამგებელი. მის პერიოდში არჩევნებთან დაკავშირებით იყო ძალიან ბევრი შეკითხვა. ასეთ ბევრი შეგვიძლია ნახოთ. აქედან გამომდინარე გეკითხებთ, ჩავყვებით ამას. გასაგებია, მაგრამ შეგვიძლია ამაზე ბევრი რამე წაიკითხოთ, ბევრი ვიდეო მასალა ნახოთ. უბრალოდ მაინტერესებს ამ ხრივათაც უწონებთ მას პოლიტიკას. იცით რა, გია გიორგაძე, მე რასაც უწუნებდი ნაციონალურ მოძრაობას, ეს იყო ადამიანის უფლებების დაცვის მიმართულებით და არ ამგონია გია გიორგაძეს ახლა რაღაც ადამიანის უფლებების დაცვასთან დაკავშირებით, მე მაგალითად არ მაქვს არანაირი არც შენიშვნა. და ხო, ნუ კონკრეტულად აი ამიტომ ვამბობ ახლა და თუნდაც ხვებს, ამიტომ ვამბობ, რომ აი ასეთ ადგილებზე საქმეები ნაკლებად წლებოდა, რომლის წინააღმდეგაც აქ გადაწყდა, რომელსაც ძალიან ბევრი პრობლემა ჰქონდა და სხვათა შორის სკანდალში მონაწილე ერთ-ერთი პირი, ლეგალიზაციის კომისიის თავმჯდომარე, დღეს ადგილობრივმა ხელისუფლებამ დაასახმა მასზე. მეორე კითხვა არსებობდა, დღესაც პასუხი გაუცემელია კითხვები და ხბახმაო სკანდალი იცის ყველამ, თუმცა შოთა სირაძე დღეს სპორტის განთავის სპორტსკოლის დირექტორის მოადგილეა, შესაბამისად ეგეც საკადრო პოლიტიკა, ესეც მოგწონთ? მაშინ ადამიანის უფლებები ძალიან შელახეს, იმიტომ რომ ერთ ღამეში პროკურატურა ფოთაშებს იმ პროკურორმა, რომელიც ქართულმა ოცნებამ დანიშნა დასავლეთ საქართველოს მთავარ პროკურორად ხელისუფლებაში მოსვლისთანავე, 80 ადამიანს ერთ ღამეში ჩააბარებინა მიწა, რომელიც ბევრ მათგანს ნამდვილად ჰქონდა მემკვიდრეობით მიღებული. ესეც მოგწონთ ამ პოლიტიკასაც უწონებ? არა, ეხლა რა თქმა უნდა, ვინმე ესეთი პოლიტიკა, რომელიც მაშინ დარდებოდა, მოსაწონი არ არის, მაგრამ გულისხმობ ამ ხელისუფლების გატარებული პოლიტიკა კონკრეტული ადამიანები, რომ მიმართაც კითხვები არსებობს თანანდებობებზე. გასაგებია, ვიღაცა პასუხი გასცა, ვიღაცა აი რაღაცა ხელისუფლების გატარდა ასე შემდეგ, მაგრამ არის რაღაცები, რაც
კითხავს ბადეს. რა თქმა უნდა, მაგრამ იცით რა, ხო შეიძლება ხა ყველა ადამიანს აი იმის გამო რომ იქ მუშაობდა, აი მათთან იყო. ამაზე არ არის არსებობს მიკრო. არ არის და მიკრო დაკავშირებით. ოპოზიციის წარმომადგენელი ფრაქციის თავმჯდომარის მოსაზრება ამ ყველაფერზე, თუმცა როგორც ხვდები, ოპოზიცია ნაკლებად აქტიური ოპოზიცია ყოველშემთხვევაში ამ მონაცემით მე ბოლოს შეკითხვა მექნება ორივე მათგანთან და ჩვენი გადაცემის დროც იწურება. თქვენ საკმაოდ დიდი მონოლოგი გაქვთ ჩატარებული ორი წლის წინ. ჩვენ გადაცემას ქვია მონოლოგიდან დიალოგამდე. ძალიან საინტერესოა ამ ჩელოთან თუ გადახვედით მონოლოგიდან დიალოგის რეჟიმში თქვენი მოსაზრებით. თალტონ მაია თქვენ. მონოლოგიდან დიალოგის რეჟიმში გადასული ვართ, ნამდვილად ეს ასე რომ არ იყოს, აბსოლუტურად წარუმატებლად ჩავთვლიდი ჩემს პოლიტიკაში მოსვლას. ამ იმაჩნია რომ დიალოგი, აი ეხლა წეღან თუნდაც თქვენი ფრაზიდან გამომდინარე უკმაყოფილო ამომრჩეველი, აი ზუსტად ნიშნავს ეს იმას, რომ აქტიურ დიალოგში ვართ შესული. გასაგებია თქვენ ქალბატონო თქვენ გადაგყვეთ. დიახ, რა თქმა უნდა. ეს არ გადავედით ჩვენ ვიყავით დიალოგის რეჟიმში. მე მაგალითად შემიძლია ვთქვა რომ მე ნამდვილად ვიყავი დიალოგის რეჟიმში და ახლა არ გადავსულარ. აი არჩევნების წინ როცა დავიწყეთ ამომრჩეველთან დიალოგი, იმის შემდეგ მე ის არ შემიწყვეტია და ვაგრძელებ დღესაც. გასაგებია, წარმატებებს გისურვებთ. როგორც ჩანს, წინ ძალიან საინტერესო მოვლენები და ცხელი პოლიტიკური ზაფხული გველოდება. ეს იყო გადაცემა მონოლოგიდან დიალოგამდე. ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ჩოხატაურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დეპუტატები ქეთევანი ხალხი და მარინა პერაძე. მომავალ შეხვედრაზე.